მოგესალმებით სარკო სამზარეულოდან. დღეს მინდა შემოგთავაზოთ უგემრიელესი ნამცხვარი ჭიანჭველას ბუდე. პირველ რიგში ვამზადებთ ცომს. დაგვჭირდება 5 კვერცხი. მაწონს დავუმატებთ სოდას. ავრევთ მასას. შემდეგ დავუმატებთ გამდნარ კარაქს, ქვილს. და ცომიც მზად არის. ცომს გავყოფთ 4 ტოლ ნაწილად და მოვათავსებთ საყინულში 2-3 საათი. შემდეგ კი გავხეხავთ და გამოვაცხობთ. შემდეგ დავფშვნით, მოვათავსებთ თასში, დავუმატებთ შესქელებულ რძეს, მოხარშულ შესქელებულ რძესაც და ავრევთ მასას. სურვილის ამბებ შეგიძლიათ მოაყაროთ ნიკოზინც. სულ ეს იყო. გამოვიდა უგემრიელესი. რეცეპტს იხილავთ აღწერაში, მე კი ამით დაგემშვიდობებით. დროებით!